Rebulis municipaluri, samokmedo gegmis, gatsnoba mohtat, dekembers municipalitetis administratsiuli shenobis saakto darbashi, romelsat samsakhuris uprosebi da gamgeobis administratsiuli samsakhuris tanamshromlebi esrebodnen. Aghnishnuli gegma ara komertsiuli organizatsia PINI-s proektis gamjirvale da efekturi gadatsqvatilebis miqebis protsesis mkhardaqera adgilobril doneze sakartveloshi, parklebshi tqibulis, samtrediisa da terjolis municipalitetebshi chamoqalibebuli მრჩეველთა საბჭოს მიერ იქნა შემუშავებული, რომელთა შემადგენლობაში ადგილობრივი თვითმართველობის სამაქალაქო სექტორის ახალგაზრდობის მედიისა და ბიზნესის წარმომადგენლები შედიან. საბჭოსა და ადგილობრივი თვითმართველობის მიერ მუნიციპალიტეტებში 9 შეხვედრა იქნა ორგანიზებული, მათ მიერ გამოვლენილი იქნა ადგილობრივი პრობლემები და პრიორიტეტები. საჯარო შეხვედრებისას გამოვლენილი საკითხების საფუძველზე მრჩეველთა საბჭომ აღნიშნული სამოქმედო გეგმა შეიმუშავა, რომლის განხორციელებისთვისაც ჩეხურმა არაკომერციულმა ორგანიზაციამ და ადგილობრივმა თვითმართველობამ საგრანტო კონკურსის ფარგლებში დაფინანსება ერთობლივად გამოყო. 2015 წლისათვის დაგეგმილია სამოქმედო გეგმის განახლებაც. Სამი რაიონი მონაწილეობდა ამაში, დასავლეთ საქართველოდან სამტრედიის, თერჯოლის და ტყიბულის და ჩვენ რაი პროექტების დაფინანსების ხრივ შეხოთაშორის პირველად, როგორც აღინიშნა, გავედით პირველ ადგილზე ტყიბულის რაიონი, ჩვენთან დაფინანსდა 7 პროექტი და ორ პროექტს გამოვყო თუნებას უმცემთ აქედან, ეს არის ბაღების რეაბილიტაციის, ასე ვთქვათ, ბაღებში სხვადასხვა ინვენტარის შეტანის და მათი დატრენინგების, აღზრდელების, კომპიუტერიზებული სწავლება და პლუს ტრენინგები პროექტების წერაზე, ასეთ საკითხები იყო განხილული და პლუს ბავშვებს დაურიგდებათ საახალწლოდ კარგი საჩუქრები, ტელევიზორების შევა და კომპიუტერები ბაღებში. Და მეორე პროექტს გამოყოფთ, იქით ეს არის ლიტერატურული კაფე, რომლის პრეზენტაციაც თვის ბოლოსა აღნიშნული და ლიტერატურული კაფეზეც მე მგონი დამეთახვება ტყიბულის საზოგადოება, რომ ეს იქნება კაფე, სადაც იქნება არამარტო წიგნები და თქვათ კინოფილმების ჩვენება, არამედ იქნება კარგი თავშეყრის ადგილი ტყიბულელი საზოგადოებისათვის, ვისაც უყვარს პოეზია, ლიტერატურა, ხელოვნება და ეძებენ ისეთ მყუდრო ადგილს, სადაც მათ ისინი თავშეფალ დროს გაატარებენ.